პანდემიამდე ამდენი ხალხი ნამდვილად არ იყო, იმიტომ რომ ეხლა პირდაპირ COVID-გადატანილს პირდაპირ აბას თუ მას ონიშნავენ და ეხლა ვინც მივიღე ქირავებელი, ანუ დამსვენებელი, თითქმის ყველა COVID-გადატანილია. ჯერჯერობით ეხლა ინფექცია აბას თუმაში არ დადგენილა, არავის არ ქონია დამსვენებელს. რაც შეეხება ფასებს, მერყეობს 40 ლარიდან 100 ლარამდე. შიდა ტურისტია უფრო უცხოელებით ჯერ არავინ არ მომიკრავს, თვალ პირადად მე არც მიმიღია არავინ. სამკურნალოდ გირჩის მურაბა და მტვერს იგივე ფასები აქვს. 10-დან 20 ლარამდე გირჩის მურაბა და ჯემი და 5 ლარამდე არის მტვერი. ამ მტვერვა ცოტა ნაკლებად იგრძნობა სხვა წლებთან შედარებით.